Tribulshi Samshao visited him Kopeboda at Yanwar Zimeretis Mkharis Gubernatori Zaza Meparishvili. Kamgeobis Administratsiuli Shenobis Darbashi Gamartul Shekhvedras Adgilobriv Titmartvelobis Organota Tsarmomadgelebtan Ertad Svadasva Samsakhuris Uprosebi da Municipalitetis Temebis Rtsmunebulebi Daestrnen. Shekhvedras Daestro Aseve Saknakhshiri GIGH Gupis Generaluri Direktori Muadgilestan Ertad. Gubernatoris Samshao Shekhvedra Aktivtan Gatsnobis Garda Miznat Isakhavda Kasulits Lisa da Mimdinare Sakit Hebis Gatsnobas. Samsakhuris Uprosebma Gubernator Samis Almadgen Lobas Kasulits Lisangarishits Arut Ginesta Arsebuli Probleme Bigatsnes. Saubari Sheho Uriatas Sametida Uriatas Totmetits Lebis Budget is Shesru Lebis Sagitz. Agretoi Saubresim Social Program Epsada Infrastructure Project Epsets from Lebits Mimdinare Els Trans Municipal De Chigan Horsil Deba. Ვეცდებით 25 ამრამდე ყველა რაიონი იქნეს ესე ასეთი ფორმატით შეხვედრები ჩატარებული, რაც ნუ არის სამი მიზანი. Პირველი რომ აქტივთან გაცნობა, რა თქმა უნდა ჩვენი თავის გაცნობაც ამავე დროს, მეორე ის მიმდინარე საკითხები, რაც არის 2014-ში და უკვე ამის პრიორიტეტების ერთობლივად განსაზღვრა 2013-ის გასული პერიოდის შედეგის ანალიზის გაკეთება და ეხლა უკვე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ გამგებლები ყოველთვის ბოლოსდებით ერთმანეთს შესაბამისად ამ შეხვედრაზე მე მომეცემა საშუალება თითოეული რაიონიდან უკვე ადგილიდან მიწოდე ის პრობლემები, ის საკითხები, რომელიც საერთო განხილვის საგნად იქცეოდა, სადაც მოგვეცემა საშუალება მოვახდინოთ გამოცდილების გაზიარება, სადაც იქნება უკვე საჭიროება, რომ ჩვენი დამატებითი კონსულტაციით გუბერნიიდან მოვახდინოთ რიგ რაიონებში და რიგ საკითხებზე უშუალო ჩართულ. Ebulshim Opma, Gubernator Mad Gilobri, Tweet Martuelo Bastanertatis, Infrastructure Uliobiect Abits da Tualiera, Romelta Saria, Bilitatio Sam Shawebi, Nazi Lobri, Shesrule Bulia da Seve, Oriatas Totmets El Sunda Daiskos, Mimdinarets Els Asiata Silari Mohmardeba Satsurao, Zizard Genesta Cosmatico Remons, Zazame Parishin Mahlat Gadahuruli, Rehabilitatis, Protestim Opis Portis, Sasaklishenobats da Tualiera, Sam Shawed, Hizboloski, Gubernatori, Mindelis Ahelobis Shah. Шицим ყოფებოდა და შახტის მუშაობის პრინციპს ზოგადად გაეცნო. ვისაუბრეთ განვითარებასთან დაკავშირებით, წარმატებებზე, პრობლემებზე, მომავალი წლის ამოცანები დავსახეთ, ყველა საკითხი გავიარეთ, საფინანსო, ინფრასტრუქტურული და ასე შემდეგ. Რამდენიმე ობიექტიც ვაჩვენეთ, სპორტის სასახლისა და საცურაოზის ობიექტებზე ყავდა მიყვანილი, შემდეგ სახსნახშირში მოვედით აქა. Გაეცნო შახტის განვითარების პერსპექტივებს, დამუშავების პროცესებს, ქვანახშირისას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ასე რომ ძალიან სასარგებლო და ნაყოფიერ შეხვედრა ქონდა დღეს. Ეს ხო ძირითადად სამუშაო შეხვედრა, რომელიც საშუალებითაც ჩვენ ფაქტიურად ყოველ თვეში გვექნება ანალოგიური შეხვედრები, შეიძლება უფრო ხშირადაც. Და ისაა ეს პრიორიტეტები, რომლებიც ჩვენს მუნიციპალიტეტს აქვს, ჩვენს რაიონს აქვს, ცნობად გათვალისწინებული იქნება და ერთობლივი ჭრილით, ერთობლივი მუშაობით ჩვენ შევძლებთ, რომ ეს პრობლემა ვაგვაროთ ყოველის მუნიციპალიტეტში, რაც სხვა. Პირადად დავათვალიერებიეთ, ხმობა გაეცნო შახტის ზოგად საკითხებს, რა თქმა უნდა, დროის სიმცირის გამო და მომავალში გეგმავთ, რომ ის უფრო მოცულობით ამოვა და უფრო კონკრეტულად გაეცნობა მთელ ინფრასტრუქტურას და ჩვენი შახტის მუშაობის პრინციპებს. Მსგავსი ფორმატის შეხვედრები იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში გაიმართება და მას წლის მანძილზე რეგულარული სახე მიეცემა.